პლაგიატი არის აკადემიური უმადურობა. აი წარმოიდგინე რომ რომელიმე ავტორის ნაზრევი ან ფრაზა მოგწონს და ამ ფრაზაზე ცდილობ მინეში ააგო შენი ორიგინალური ნაზრევი, ოღონდ იმდენად უმადური ხარ რომ არ უთითებ ამ ავტორს და ცდილობ რომ რაღაც მიითვისო რომ თითქოს თლიანი ეს კონტექსტი არის შენი. პლაგიატი ეს არის სხვის შექმნილი ინტელექტუალური სიკეთის შენად გასახება და მითვისება. გონებრივი შრომა ადამიანის მოფიქრო ყველაზე დასაფასებელია და შესაბამისად ესე უცებ ვიღაცა რომ აიღებს ჩემ გონებრივ ნაშრომს და მიიწერს თავის თავზე ფიქრობ ყველაზე მინიმუმ რომ ძალიან არაეთიკური საქციელია. მე მქონდა ეგეთ გამოცდილება რომ მაგ რეფერენსს წერდი ტერორისტთან დაკავშირებით და რატომღაც ტერორიზმის დეფინიცია ჩავთვალე რომ ტერორიზმის ლექტორი რო გაასწორებდა ჩემს ნაშრომს მას უნდა ცოდნოდა რომ ტერორიზმის დეფინიცია არის ეს. საბოლოო ჯამში ამის გამო დავკარგე 11 ქულა მას შემდეგ წარედი მახსოვს ეს გამოცდილება. ძალიან მარტივია, უბრალოდ უნდა ჩავსვათ ეს წინადადება ბრჭყალებში და მე ან ნაშრომის ბოლოს იგივე გვერდზე ან შეუძლია ბრჭხილებში გვერდზე ჩავუსვათ და ვთქვათ რომ ეს არის ამა და ამ ნაწარმოების ნაშრომის ავტორის აზრი. უბრალოდ მარტივად უნდა ჩავსვათ ეს ყველაფერი ბრჭყალებში და მივაწეროთ ვისი ნაზრევია. არ არის არაფერი ამაში არც რთული, არც შეუძლებელი. პირველი ეს არის რომ აკადემიური წერის უნარები განგვევითარდება, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. მეორე არანაკლებ მნიშვნელოვანი არის რომ ლიტერატურულ მასალას გავეცნობით ბევრს, რაც მე შესაბამისად ჩვენს აზროვნებას გააფართოვებს და ისევ და ისევ ჩვენთვის იქნება ეს სასარგებლო და რაღაც დამსჯელობით სანქციებსაც მაგალითად ავირიდებთ თავიდან საუნივერსიტეტო ცხოვრებაშიც და ვერებუნებრივია უკვე კარიერაში. შენ თავად შექმნი ნაშრომს რომელიც არ იქნება პლაგიატი და რომელსაც მე შენ ზუსტად ისევე დაიცავ, როგორც სხვა ადამიანები დაიცავენ თავიანთ ნაშრომს. როდესაც ჩვენ აკადემიურ ნაშრომს ვქნი, აკადემიური წერის წესების დაცვით ეს ნებისმიერ შემთხვევაში გეხმარება სწორი აზროვნების განვითარებაში და აკადემიური უნარების აღმავლობაში.